რუბრიკას სილამაზე და ჯანმრთელობის სპონსორია Avon-ი საქართველო. ესე იგი, როგორც გითხარით, მოიცადე, არ დაიწყო ირინა რა? ნახე, ბა. ნახე, როგორ სამაჯურს მიკეთებს დიდებს. ვაიმე, როგორ გიხდება მართლა? მოდი მოგვიანებით, ვაჩვენოთ როგორ გამოიყურება. მე ნიჭიერი წამყვანი ხوار, ყავთ უფრო. აი, გავაკეთე. მადლობა. აი, აბა. ნახეთ, როგორ ისტუმრები მყავს ხალხო. წარმოუდგენელი ცნობილები, ლამაზები, სოციალურ ქსელში აქტიური გოგონები, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩემი რუბრიკის სტუმრები ხართ. ელენიკო რუხაძე, მოდი წარვადგენ სათითაოც ყველას. ელენიკო რუხაძე არის ძალიან დიდი ხანია ბლოგერი, ინფლუენსერი, რომელსაც ძალიან მრავალფეროვანი გვერდი აქვს, ასე ვთქვა, და კონტენტი ინფორმაციული შემეცნებითი მოგზაურობაზე და სხვათა შორის ელენიკო გარდა ინსტაგრამისა, ასევე TikTok-ზეც ძალიან აქტიურია და აქტუალური. შემდეგ არის თაკო მაკასარაშვილი, მეიქაპ არტისტი. თაკოს მეიქაპის ნამუშევრები ბევრმა ადამიანმა იცის. ის აკეთებს ყველანაირ მაკიაჟს და ასევე უზიარებს ხოლმე თავის ნამუშევრებს სოციალურ ქსელში თავის გამომწერებს. მარიამ ბუთურიშვილი ასევე ჩემი სტუმარი. შენი ძირითადი ხაზი არის თავის მოვლა, სხვადასხვა რუტინები, რაც ეხება ხოლმე ძირითადად ამ ბიუტი მიმართულებას, ეს იქნება თმა, ჩხილი, კანის მოვლა, თავის მოვლა და ძალიან ხშირად უზიარებ ხოლმე მაყურებელს უბრალოდ გამომწერებს, შენს გამომწერებს პროდუქტების შესახებ ინფორმაციას უზიარებ, ასე ვთქვათ, რჩევებს აძლევ და ასევე ძალიან საინტერესო ხოლმე, როდესაც თითოეულ პროდუქტზე აკეთებ ხოლმე ძალიან საინტერესო შეფასებას, ასე ვთქვათ, როგორც მათ ინგრედიენტებზე, ასევე თავის მოვლის მხრივ, მათ დადებით მხარეებზე. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად ხარ. დღეს აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ როგორ დროს უთმობ ზოგადად ამ ინსტაგრამს და სოციალურ ქსელს და იქნებ რჩევებიც მივცეთ იმ ადამიანებს, ვისაც აინტერესებს ეს მიმართულება, რადგანაც ვიცით, რომ ძალიან აქტუალურია ახლა ეს მიმართულება და რამდენად რთულია, თქვენ როგორ ართმევთ თავს, რა ინსტრუმენტებს იყენებთ, როგორ რა დროს ატარებთ ზოგადად ამ ყველაფრის. ის მოდი ელენიკო დავიწყოთ შენგან. იმდენად სწორად ჩამოყალიბა ჩვენი თეოლის ნიშა, რომ არ ვიცი, ახფთოვანებული ვარ მაგით, მაგრამ მიხარია, რომ ასე ვთქვათ, სწორი ნიშა ავირჩია. ზოგადად ძალიან ბევრს ფიქრობდი რა ნიშას გავყოლოდი, იმიტომ რომ კრეატორი ყოველთვის ირჩევს ხოლმე კონკრეტულ ნიშას, ან სილამაზის სფეროში, ან სპორტის კონტენტებს და ასე შემდეგ, და მე რატომღაც ლაიფსტაილი ავირჩია, იმიტომ რომ გადავწყვიტე, რომ რაც ჩემ ცხოვრებაში მოხდებოდა, ის გამეზიარებინა ჩემი გამოწერებისთვის და ასე ვთქვათ, ძალიან ვამაყობ ჩემი კონტენტით, იმიტომ რომ ზუსტად ისეთია, როგორც მე და ზუსტად ისეთია ფერი, ემოციური ფერადი, ხო, რაღაც ესეთია შენი კონტენტიც. რაც ახება დროს, ალბათ 24-ში უთმობთ, იმიტომ რომ ძალიან დიდ დროს მოითხოვს და მიხარია, რომ იმას ვაკეთებ, რაც მიყვარს და მსიამოვნებს. კი, აი თაკოსაც კითხა, აი ჩვენ ჩემ შემთხვევაში მე ელენესავით დიდ დროს ვერ ვუთმობ, იმიტომ რომ პარალელურად მუშაობ და რაც შემიძლია მაქსიმალურად ვცდილობ, რომ გავუზიარო გოგონებს გამოცდილება პროდუქტებთან დაკავშირებით, არა მარტო პროდუქტებთან, ასევე ვიდეოების სახით, სტორებს თავს დღის მანძილზე და ნუ მაქსიმალურად 3-4 საათს მაინც ვცდილობ, რომ დავუთმო ინსტაგრამს. კი, აი მარიამს კითხო, რამდენად მნიშვნელოვანია თვითონ ეს ტექნიკური აპარატურა, ეს რაღაცა რესურსები, რომ იმისთვის, რომ კარგი ბლოგი გამოგივიდეს. ანუ რაღაც ხრივ მნიშვნელოვანია. Я ვერ ვიტყვი რომ 100% აუცილებელია რომ ძალიან მაღალი ხარისხის ტექნიკა გქონდეს ან აპარატი, ეს ყველაფერი შეგიძლია გააკეთო მობილურითაც. ხო, მაგრამ ხარის ზოგადად მწყობი შეიძლება. ავარია შეერჩეს სწორი განათება. ხო, აი ამას გულისხმობ. სწორი განათება და სიტუაციურად, ანუ გამოიყენო შესაბამისი, თქო, ფონი და ასე შემდეგ. რადგან სწორი განათება თქვენთვის? კი, აი რასაც უყურებ, ფიქრობ რომ კი, სწორი განათება, უბრალოდ მაყურებელს უნდა ვუთხრა, რომ ჩვენ ერთგვარი გამოწვევა გვაქვს თამაში, ჩელენჯს ვიხმარ სიტყვას, სადაც აი ამ Avon-ი საქართველოს მოწოდებული პროდუქციით რაღაცა გარკვეული სამი პროდუქტით, უბრალოდ ჩვენ რაღაცა ექსპერიმენტი უნდა ჩავაწაროთ, რომ იყოს უფრო სახალისო და საინტერესო. ხوار დავიწყოთ, დროს ხوار დაგვინიშე. აი ანა, შენ ხوار ჩაერთვები? რა ექსპერიმენტი უნდა ჩავატარო? აი ნახოთ. სამი პროდუქტი. ვის? მოდი, ანასაც ვეტყვი. ესე იგი, ამ Avon-ის ბოქსში მოთავსებულია სამი პროდუქტი: ლაინერი, ტუში და ტუჩსაცხი და სარკის გარეშე უნდა მოვახერხოთ. მეც
ჩაბერთები აუცილებლად. უნდა წავისვათ ისე, რომ აი ძალიან მიხდება. აი სარკის გარეშე ტუჩსაც ხი გავიგე. აქ ისეთი პროფესიონალები თქვენ. ლაინერი რანაირად უნდა წაისვას სარკის გარეშე. აი ამასაც ნახავთ ხა და მოდი დავიწყოთ რომ Ანა, შენ მოდი, შენ წაიღე ერთი ცალი ტუცაცხი და სარკის გარეშე მაინტერესებს აი ამ ულამაზესი ფერი. სარკისო, სარკის გარეშე. ლაინერი წაის თუ? დავიდეთ, ყავი ჩემი სარკე და მითხარი სწორად ისწავლეთ. მოდი. ლაინერი ძალიან ფული იქნება. ჩართე დრო, 4 წუთი გვაქვს დრო. 4 წუთი გვაქვს დრო. აი ამას რო გავხსნია, თვლა დავიდეთ. მე დაგეხმარები. დრო დაი, ჩაირთო. წავიდეთ. ძალიან მაინტერესებს. არ არსებობს არ არის. ანუ სარკე არ შეიძლება. არა, არ შეიძლება. ტუცაცხი არ შეიძლება. მეც მინდა რომ ჩავერთო. ტუცაცხი არის და გამწყვეტი. ირი შენ ეს როგორ შევი მაგას გამაგები? მეტეოლია. როგორ გავაკეთე ხო? აი ტუცაცხი გასაგები. ნიკა შენ ხო არ გინდა რა როგორ? არა, გავია. ეგრე მე ხო, აი ქვევით ხო. მარჯვენა თვალი ხოლმე გაიქცა. მეც უნდა წავისვა. აბა შენ წავის. ძალიან საინტერესოა, ხა რანაირად შევიან ამ ამბავს სარკის. ხო, რა წავოსვათ? ანუ სარკის გარეშე. ანა და ირინა გამომივიდა. აი, ძალიან კაია. ძალიან პროფესიონალური. მე ითხოვს ნიკა. იდეალურია. კაია? ვაიმე. კარგად გამომივიდა. სარკისაცხიც. უცაცი ადვილია რა მე ცული. არ არის. ადვილია მაჩვენე. ნიკა, ადვილია ვაცადეთ მოიც ადვილია. ხაჩერ ეს არის. ელენიკო, 4 წუთი გაგდრო ხო გახსოვს? 5 და 6 წამი გავიდა მეგობრებო. მე ჩემს საყვარელ გლოსს აისვა. მე სულაც აის. ელენიკო, გლოსი თუ ვერ გამოძრევ. არა, ეხა ნიკას დაუცხმე და. წაისვი. აი ხა შე როგი ისვა ფშიალა რაღაცებს, აი რა, მე რაღაცა მომწე ბოლო. ეს არის ჩემი საყვარელი გლოსი, რომელიცაც აქვს დამატენილი ფუნქცია და არის უკარგესი. თუ გამომშვალი გაქვს, შეგიძლია პირდაპირ და ახლა გადავიდე. რები იცი, შეხედე. უთნახევარი. შემოხედე. არა, რა დავნებდი, შენზე კარგად წავისო, ლაინერ ვერ ხედა. აი მარიამმა თქვა, რომ ტუცსაცხის წარმოება სარკის გარეშე ყველაზე მარტივი არის, ხო? ვიცი თუ გამომდის. ანა შენ ძალიან აა ტელეფონს არ ვარ. არა მე ტელეფონში ხოლმე საც უყურებ. თითქმის 2 წუთი გავიდა მეგობრებო, ცოტა უნდა აღჩქარდეთ. 2 წუთი დაგვჭათი ითქმის. და მითხარია რომ მე აი თვალში რა ხდება? და რა წუშია? კონტური ხოლმე დაგვჭათ. ისეთი ლამაზი ხართ. სარკეს არ ვარ თაკო. არ არის სარკე. აი შემილია. სარკე მოიღო ჩუმჩუმა. აი წუშია. შეგიძლია ეს კონტურზე უნდა წაისვა და შემდეგ ტუჩსაც. მარა წერულობაში რა ერთად ჩვენ ახლა გამოგვივიდა რომ გავაკეთეთ რაღაც გრაფიკული ლაინერი მე მგონი იმიტომ რომ რამდენი ბოროტი ან ქვეყანა და შემდეგ უნდა გადაისვა ცოტა კრილებზე გაგმა სხვათა შორის გოგოებო გკითხავთ რა ეს ის თქვენი ფავორიტი პროდუქტებია რომელსაც ხშირად იყენებთ ხოლმე ჩემი ტუში აუცილებლად ეს აი რამდენი მინდა რომ გაჩვენოთ კი ბატონო გვაჯობა ეხა პირველ ადგილზე შეგვილია ნიკა კარგი რა გვაცდას რა რითი ხარ გოგოებს თვალი მძორი ხედა თვალი დახუჭე მე რაღაცა მე მგონი ყველა საჯობე კი პირველ 3 წუთი გავიდა მეგობრებო წუთი გავიდა დრო 1 წუთი კარგად მის მაცალი ადგილი ვიპოვა აი მერმეთო. აა ნუ უკვე მიუხედავთ ამისა რომ იმისა რომ არ დამთავრებულა დრო, პირველ ადგილს ელენიკოა. ბატონო მინდა. არა, მე ხო დაასრულეთ. როის თავსასრისით. არა, უსმინეთ ერთი წამი, რასაც ამბობს ელენიკო. აი ელენიკოს და ნიკას წყვილი, მოდი ესე ვთქვათ მაშინ. ჯგუფური მოშრაფა. არა, ისეთი სასიამოვნო. ორი ერთზე ვიყავით. კი, ეს ხავერდოვანია და ამიტომ ფანტასტიკია. მადლობა ელენიკო. პირიქით. მოდი სანამ შევაფასებთ თქვენს მაკიაჟებს, მითხარით რა, რომელი ფავორიტი პროდუქტებია აქ ის რაც იყავს და ხშირად იყენებთ ხოლმე პროფესიული კუთხით. ნუ დაახლოებით 10 ფავორიტი პროდუქტი მაქვს, მაგრამ აქ რამოდენიმე ერთი თქვი აბა რომელსაც მაგალითად კონსილერ რომელიც არის Avon True Power Stay ხაზიდან, რომელიც არის 18 საათი მდგრადი და კიდევ ერთი ციტყვი. კი ბატონო. ეს არის ფანქარი, რომელიც არის ძალიან კრემოვანი და შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც პირდაპირ თვალზე წასმით, ასევე ფუნჯით და არის ძალიან ძალიან მდგრადი და ძალიან ლამაზი ფერები აქვს. და განსაკუთრებით ეს ფერი კარგად კვეთს მწვანე თვალს. კი, ეგ მეც ვიცი. თაკო შენ? მე ეს სამი პროდუქტი მიყვარს, ტუჩის ზეთი,
და ესეთი სახეობა აქვს ივანს ძალიან კარგები არის, ძალიან კარგად აწენიან ასეთი თხანსლებს ტურში, რა თქმა უნდა, სასწაულია და აი ეს პროდუქტი შეგიძლიათ ორნაირად გამოიყენოთ თვალზეც და ლოყაზეც. კი ბატონო, ელენიკო მაგნიშნად ფუნქციურია. კი, 2019 წლიდან მეგობრობა ივანთან და ეს ტუში არ შემიცვლია ყოველთვის, ამართლებს ჩემს მოუდინებს, იმიტომ რომ არის საუკეთესო. ძალიან კარგი. რაც შეეხება მაკიაჟს, ჩვენივრად ხედავს მაყურებელი, რომ თქვენ სარკის გარეშეც არაჩვეულებრივად ახერხებთ ამას, უკვე მე არ ვიცოცაც როგორ წავისვი. ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო აქტივობისთვის. ნიკა კონკურენტო ხარ ასე თქვა. მე მინდა რომ საოცარი ეს ჩემგან შენ საჩუქრად. საოცრება იყო ბაბა. უღრმესი მადლობა და წარმატებას გიჩინით. თვალები ჩემი. თქვენ საქმიანობაში